სახელითა მამისათა და ძისათა და სულისაწმინდისათა. ყველას მოგესალმებით, მეგობრებო. ღორის ხორცის აკრძალვის მიზეზები იუდაიზმში და ისლამში. მეგობრებო, იუდაიზმში ღორის ხორცის აკრძალვა ძველი აღთმის კანონებით არის განსაზღვრული. მაგალითად, მეორე რჯული თავი მე-14 მუხლი მერვეში წერია. ხო, ეს ძველი აღთმა არის. ღორი თუმცა ჩლიქ გაპობილია, მაგრამ არ იცოხნება. უსურმაგია იგი თქვენთვის, ნუ შეჭამთ მათ ხორცს და მათ ლეშსაც ნუ მიეკარებით. ესე იგი, ღორის ხორცის აკრძალვა არ არის მხოლოდ ჯანმრთელობის მიზეზით განპირობებული, ხო, უფალი ებრაელ ხალხს გამოყოფს სხვა ერებისგან და აკავებს მათ იმ წესებით, რომლებიც სიწმინდეს და მორალურს ასწავლის. წმინდა მამების გამარტებით, მეგობრებო, ღორის ხორცის სიმბოლურად წარმოაჩენს კერპთა ყვანისმცემლობასა და ცოდვილობას, ხო, რომელთანაც ებრაელებს არ უნდა, ესე იგი, კონდეთ ზედმეტი კონტაქტი, ხო. წმინდა იოსებ ვოლოცკიელი აღნიშნავს, რომ ღორის ხორცის აკრძალვა ეგვიპტელების მაგალითზე იყო, რომლებიც კერპებს ემსახურებოდნენ. ისლამში ღორის ხორცის აკრძალვა ყურანით არის განსაზღვრული, ხო? ყურანი პირდაპირ კრძალავს ღორის ხორცის მოხმარებას. შენთვის აკრძალულია მკვდარი ხორცის სისხლი ღორის ხორცი. მეგობრებო, მუსლიმები ამ აკრძალვას იღებენ როგორც ღვთის მიერ მოცემულ მცნებას, რომელიც მორწმუნეების მორალურ წონასწორობასა და დისციპლინას იცავს. ანუ ისტორიულად შეიძლება ითქვას, ისტორიულად ისლამიც იგივე იდეას ასრულებს, რაც იუდაიზმი, ამ შემთხვევაში. ეხლა მართლმადიდებელი, როგორ ნახოთ, ასე ვთქვათ, სხვა პერსპექტივას სხვაგვარი არის, ხო, ჩვენ ვიცით, როდესაც ახალი აღთმა გვასწავლის, რომ ქრისტეს რწმენაში კვების შეზღუდვები აღარ არის სავალდებულო. ანუ კიდევ ერთხელ ჩვენ ვიცით, როდესაც განკაცდა უფალი იესო ქრისტე, ხო? ანუ ძე ღმერთი, მეორე ჰიპოსტასი, რომელიც განკაცდა, კიდევ გახდა ჩვენაერი, ესე იგი მოვიდა დედამიწაზე, მან წმინდა სერობის საიდუმლოს საღამოს, ესე იგი დაადგინა, როდესაც უკვე ამბობს, გახსოვთ, ხო, ანუ მიიღე და სჭამეთ, ესე იგი ადგენს ახალ აღთმას, ხო, მისი წმინდა ხორცი და მისი წმინდა სისხლი, ხო, და იქ უკვე, ესე ვთქვათ, მარტივი ენა და უბრალოდ რო გითხრათ გასაგებად, იქ უკვე ძველი აღთმა, ესე იგი შეჩერდება და ჩვენ შევდივართ, გადავდივართ ახალ აღთმაზე და შესაბამისად კვების შეზღუდვები აღარ არის საჭირო. აი, ესე იგი წმინდა წერილში პეტრე წერია, ხო? მოციქულთა საქმეში ჩვენ კითხულობთ, თუ არ ვშტები მეათე თავია, ხა, ზუსტად თუ არ ვშტები მეათე თავია. ნახეთ, ხედავს, ანუ პეტრე ხედავს ჭურჭელს ყველა ცხოველთან და იგებს, რომ რაც ღმერთმა გაწმინდა, არ ჩათვალო უწმინდურად, ხო? საქმეები 15-ია, თუ არ ვშტები. დადგინდა, რომ ესე იგი ნახეთ, ასევე პავლე მოციქული ამბობს პირველი ტიმოთეს მიმართ, ეს არის მეოთხე თავი, პირველი ტიმოთეს მიმართ მეოთხე თავში წერია, მეგობრებო, პავლე მოციქული ამბობს, რადგან ყოველი ქმნილება ღვთისა კარგია და არაფერია დასაგმობი, თუ მადლიერებით მიიღება. კიდევ ერთხელ, რადგან ყოველი ქმნილება ღვთისა კარგია და არაფერია დასაგმობი, თუ მადლიერებით მიიღება. მართლმადიდებლობაში, მეგობრებო, ღორის ხორცს არ
გრძალავენ, თუმცა ეკლესია, ჩვენ ვიცით, ითვალისწინებს ხო მარხვის დისციპლინას, როცა ხორცის და ზოგჯერ თევზის მიღებაზე ვარს ვამბობთ, ხო, ნუ ჩვენ ვიცით, ხა დიდ მარხვაში მით უმეტეს არა თევზაც ისე იგი არ ვჭამთ. ანუ ნახეთ ბასილი დიდი და თეოფანე დაყუდებული წერს ხაზ უსვამენ უпростоრად რომ მნიშვნელობა ასე მნიშვნელობა აქვს არა საკვებს, არამედ გულისა და სულის მდგომარეობას. მოკლედ, მეგობრებო, იუდაიზმსა და ისლამში ღორის აკრძალვა სიწმინდისა და დისციპლინის წესია, ხო, ასევე რაც ეს წერია ძველ აღთმაში, ჩვენ ვიცით, ზემოთ ვისაუბრეთ ამასთან დაკავშირებით და მართლმადიდებლობაში ასეთი აკრძალვა არ არის, რაც მადლიერებით მიიღება წმინდა მორწმუნეები ჩვენ რა თქმა უნდა სულიერ დისციპლინას მარხვით ვიცავთ. ღმერთმა ყველა დალოცოს და ყველა გაახაროს და გაიხარეთ და დიდი მადლობა.